38-54 არის ჩემი მესამე რომანი და ერთგვარი დასასრული ალბათ ამ ტრილოგიის, სადაც საერთოდ ალბათ ის არის, რომ ერთი ასაკობრივი ჯგუფის თავარი გმირები აღმოჩნდნენ. Ანუ სხვა მხრივ განსხვავებულია სამივე ერთმანეთისგან. Მე დავარქვი წიგნის ინსტალაცია და არის 90-იანი წლების ბოლო და 2000-ის დასაწყისის თბილისის ერთგვარი მდგომარეობა და ამ მდგომარეობაში ჩვენ ყველანი რეალურად ორი მთავარი პერსონაჟი, თუმცა არის 100-ზე მეტი პერსონაჟი, რომელიც შემოდის სხვადასხვა ისტორიით, იმიტომ რომ ეს ორი მთავარი გმირი რეალურად არის თამაშის წესების ინიციატორი და შესაბამისად თამაში როგორც იმ დროს არ თავდება, როცა გინდა ხოლმე და არის ისე ვითარდება, როგორც ჩვენ გინდა, ზუსტად ასევე ძალიან ბევრი პერსონაჟები ან შემოდიან, ან გადიან, ან მათგან დამოუკიდებლად იწყებენ ცხოვრებას, ამიტომ სავსე არის ამ ბევრი ამბით და პერსონაჟით. საკმაოდ ტრაგიკული ამბებიც არის, მაგრამ ვეცადე რომ იუმორით გამეზავებინა და მინდა რომ უფრო მეტად ეცინებოდეს მკითხოს, ვიდრე იწყენდეს წიგნის კითხვის დროს, ან რაღაცნაირად აბალანსებდეს ერთს მეორეს.